Και μην αμβίλει πιο πλέον μην να τρέχει. Αχ, όρβο θα μείνει. Σαν τα οκτή, βεκάρισε τη σέμι να τρέχει. Ναι, μην αγκάμω, βίτε πιο πλέον. Είμαστε από πρόμο. Σας Με var Mari. Დაიბადე 1995 წლის 20 ივნისს, ვარ 13 წლის. 6 წელია SS ბავშთა სოფელში ცხოვრობ ჩემს ორ ძმასთან და SS-ის 4 ახსასრდელთან ერთად. Სანამ აქ მოვიდოდი, მე ცხოვრობდი ქუთაისში ჩემს მშობლებთან და ჩემს სამ ძმასთან ერთად. მესამე ძმა ცხოვრობს დეიდასთან. მამის გარდაცვალების შემდეგ დედამ გადაწყვიტა იტალიაში წასვლა და ჩვენი აქ მოყვანა. როდესაც აქ მოვედით, ძალიან გამიჭირდა იყო დღეები, როდესაც დედა ჩემი რო არ იყო, ძალიან მიჭირდა და მენატრებოდა ჩემებთან მინდოდა ყოფნა და არ მინდოდა უცხო ხალხთან მეცხოვრა. მალე შევეგუე აქაურობას, მაგრამ მაინც მიჭირს ხოლმე ჩემებთან რო ვარ. Ძილებს გები რა საათზე ველოდებით ავტობუსის მოსვლას და მიდივარ სკოლაში. ჩვენ დავდივართ მე-19 სკოლაში, გოგებაშვილის სკოლაში. სკოლაში ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს ბავშვებთან, მაგრამ და მასწავლებლებთან, მაგრამ არის მომენტები, როდესაც ხშირად განსხვავებს მასწავლებელი სხვა ბავშვებისაგან, რომელიც ჩვეულებრივ ოჯახებში ცხოვრობენ. ძალიან კარგად გვექცევიან მასწავლებლებიც და მოსწავლეებიც, მაგრამ არიან ბავშვები, რომლებსაც ძალიან კარგი დამოკიდებულება აქვთ ჩვეულებრივ სკოლაში ბავშვებთან. Და არიან ისეთებიც, რომლებიც ვერ იტანენ იმ ბავშვებს და არ შეუძლიათ მართან ურთიერთობა. სახლში როდესაც მოვდივარ, მაქვს წრეები და თუ ძალიან არ მეჩქარება, გაკვეთილებს მეცადინეობ მანამდე, თუ მეჩქარება ავდივარ წრეებზე და წრეებს რო დავამთავრებ, მე ავდივარ დარბაზში მუსიკის სამეცადინეოდ. SOS დედასთან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს, რა თქმა უნდა, ყველაფერს ვერ ვეუბნები, რადგან არ მინდა ჩემს შესახებ ყველაფერი რო იცოდეს. თავისუფალი დრო გვაქვს შაბათკვირას, შაბათს მეცადინობთ და კვირას გარეთ გამოდივართ, ბურთს თამაშობთ, ბურთით ვერთობით და სხვადასხვანაირი თამაშებით. სოფელ გარეთაც ვერთობით, ამხანაგს თუ აქ დაბადების დღე იქ მივდივართ, ქალაქში თუ გვინდა რამე და ძალიან ხშირად გავდივართ.
ალბათ ყველა ძალიან გაუხარდა რომ აქ მოხვდა ეს ბავშვთა სოფელში, რადგან ეს სოფელი ყველას მომავალზე ზრუნავს. მე აქ ყველაფერი მომწონს, ეს სოფელი ძალიან მიყვარს. Blood and more.